გენიოსი ვარ, მოსაცმელი ამოვიღე და ჩანთა გავიკეთე. ეგრეა ძმაო, მოსაცმელი თავისით იცმევა. შენ მთავარია ამოიღო და დანარჩენი ყველაფერს თვითონ გააკეთებს. მთავარია ამოიღო და დანარჩენი ყველაფერს თვითონ გააკეთებს. აი სადღაც აქ არის ეს დიდგორის მონუმენტები. იმედი გვაქვს ეხა მაინც არ მეშლება. You're wrong. სადღაც აქ უნდა იყოს, ასე მიჩვენებს რუკაზე. Wrong. თუმცა ერთხელ უკვე დავრწმუნდით, რომ რუკაზე სხვა რაღაცეები ჩავწერე. მალე ხო არ დაგინახავთ აქ სადმე? ანუ დიდია რა, ასე ამხელა მაინც იქნება რა. That's suspicious. პატარა ვესი ხმალი მაქვს, რომელსაც ნებისმიერ მომენტში ვპოულობ და ამხელა ხმალს როგორ ვერ ვხედავ ვერსად. That's weird. ღვინის გზა, იქ მანდ არის. ისინი რას კრეფენ? ყვავილებია, ყვითელი. ნახე, თაიგული გააკეთა ამან. აი მეც მინდა თაიგული. აი პატარა თაიგული მეგობრებო. ვაიმე აჰა შენ გაჩუქებ, სად გაგიკეთო? ძალიან გიხდება გოგო. რას ვაკეთებდი ცოტა დამავიწყდა. ხმალი უნდა ვიპოვოთ. მალეო სადმე ხანჯალი? ა რამე? ვითომ? არა, სად არის? არ არის? სად არის? ხმალი სად არის? ვაფშე სხვა გაყოფილა. კაი, თქვა გადავწყვიტეთ და წავედით. 43 წუთს მიწერს. ეხლა არის 5.20 წუთი, 43 წუთი, 5.20 წუთი, 6 წუთზე იქ მივალ. უკან რო წამოვალ, იქიდან დამჭირდება 1 1 6 7-ის ნახევარზე შემიძლია დავბრუნდეთ ქალაქში. ერთი პრობლემა გვაქვს. What is it? Tell me. შეიძლება ისე გაწვიმდეს, რომ ცოცხალი ვერ შემავიდე. იქაც თუ არ არის, მე ავდგები, ვიტირებ და თქვენც ჩემთან ერთად იტირებთ.